რომ სოციალური ქსელი მხოლოდ თინეიჯერების გასართობი არაა, ამაში დიდი ხანია დავწმუნდით. მეტიც ეს უკანასკნელი უამრავი სკანდალის, ჭორის თუ განსჯის მიზეზი ხდება. ბოლო დროს ხომ თბილისურ ბომბენში განვითარებული მოვლენების შესახებ მითქმა-მოთქმებს თვალყურს ფეისბუქის მეშვეობით ვადევნებთ. ჩვენც იმას გთავაზობთ, რისი თქმაც ხშირად ეთერის მეშვეობით ეუხერხულებათ, ან უბრალოდ არ უნდათ. Socialur ქსელში ბოლო დროს ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური ტელეწამყვანი ეკო ფანგანის ცხვირია და ამ შემთხვევაში ცხვირს პირდაპირ მნიშვნელობით ვახსენებთ. ყოფილმა მოდელმა და ცნობილმა სახემ პლასტიკურ ოპერაციას მიმართა. აზრს ჩვენ არავინ დაგვაკითხება, რომ ვთქვათ ოპერაცია არ სჭირდებოდა თქო. თუმცა ეკომ რისკიანი ნაბიჯი მაინც გადადგა და ამჯერად მის სახეს ეგრეთ წოდებული კურნოსა ცხვირია მშვენებს. ტელეზამყვანმა ფოტო ფეისბუქზე ჩატვირთა და უამრავ ლაიკთან ერთად განსხვავებული კომენტარებიც დაიმსახურა. ბევრს მისი საკმაოდ შეცვლილი იერი სიგიჟემდე მოსწონს, ბევრი სახელთან ერთად ძველ ცხვირსაც გვარიანა დაქებს. მოკლედ ეკო ფანგანი პლასტიკური ქირურგიის შედეგთა სიაში ჩაეწერა და ალბათ საკუთარი ოცნების ცხვირით ცოტა ხანში თავსაც მოიწონებს. აქტუალობას არ კარგავს ნინი ბადურაშვილის პატარა ქალიშვილი ელენე კუტალაძე. გოგონა სულ რაღაც 3 თვისაა და მის შესახებ მავანი და მავანი ლაპარაკობს. მშობიერობის მერე ნინი ქალიშვილის ფოტოს საგულდაგულოდ მალავდა, თუმცა ბოლო დროს ინტერნეტში მისი არაერთი სურათი მოათავსა. ამჯერად ელენე სარკეში დედასთან ერთად პოზირებს. სულ ცხელ-ცხელ ჭორებში შედის მომღერალი გიორგი ერგემლიძის და მისი მამის ნუგზარ ერგემლიძის კონფლიქტით. ამ უკანასკნელის შესახებ სწორედ გიორგის ფეისბუქის გვერდიდან შევიტყვეთ. როდესაც ახალგაზრდა მუსიკოსმა საკუთარი მამა უშვერი სიტყვებით გამოლანძღა. ამბობენ, რომ მამაშვილის დაპირისპირების მიზეზი მათი პოლიტიკური შეხედულებებია, თუმცა გიორგის მომდევნო სტატუსი ამაზე არ მეტყველებს. მუსიკოსი განმარტავს, რომ პრესაში ცრუ ინფორმაცია იბეჭდება და ის და ნუგზარ ერგემლიძე დაპირისპირებული პარტიების მხარდამჭერები არ არიან. გიორგისთან ჩვენ კარგი დამოკიდებულება გვაქვს. მისი ჯგუფის ვიდეო ჩვენს ეთერშიც ტრიალებს და რომ გითხრათ ეს უკანასკნელი ოდესმე სკანდალისტად მოგვიხსენიებია თქო, მოგატყუებთ. Ну, ერთი ორჯერ ვის არ მოსვლია. თუმცა ვერც გიორგი, ვერც ელენე კუტალაძე და ვერც ეკოს პლასტიკური ოპერაცია ვერ მივა იქამდე, რაც ცეკვავენ ვარსკვლავებიდან იულია ქავთარაძის და ოთო ფოლადაშვილის გამოვარდნას მოყვა. ულამაზესი წყვილი აუთსაიდერებს შორის ბოლო გადაცემაში აღმოჩნდა და პროექტის დათობებაც მოუწია. თამამად გეტყვით, რომ იულიას გადაცემიდან გამოვარდნა აქტუალობით საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ მეორე ადგილზე დგას. ბევრი იმასაც ამბობს, რომ პროექტმა ყველანაირი აზრი დაკარგა. ქართული წარმოშობის ცნობილი უკრაინელი მომღერალი და მსახიობი ბევრის ფავორიტად ითვლებოდა და ფინალში მოხვედრასაც უწინასწარმეტყველებდნენ. თუმცა მოხდა ისე, რომ აუთსაიდერებს შორის ორი ძლიერი წყვილი აღმოჩნდა. ჩვენთან ერთად ალბათ ვერც თქვენი ფიქრებდით იმას, რომ გასაგდებად არჩევანის გაკეთება იულიასა და ნანა ნებიერიძეს შორის მოგვიწევდა. თუმცა ლამაზმანის გამოვარდნას არავინ შეგუებია და ოთოსა და იულიას მხარდამჭერი გვერდები ფეისბუქზე ენ რაოდენობით ჩნდება. გვერდმა დააბრუნეთ ოთო და იულია ფეისბუქზე 11000-ზე მეტი მოწონება ორ დღეში დააგროვა. და ეს მაშინ, როდესაც ცეკვავენ ვარსკვლავების მესამე სეზონის გვერდს სულ რაღაც 16000 ლაიქი აქვს. პროექტიდან გავარდნა თავად უკრაინელი შემსრულებლისთვისაც დიდი დარტყმა იყო. სულ რომ არაფერი იულიას პროექტში მონაწილეობაზე დიდი ხანი ითანხმებდნენ. ამ უკანასკნელს კი უკრაინაში ყველაფრის მიტოვება, ქალიშვილთან განშორება და ჩვენთან გადმობარგება მოუწია. საუბარი არ წყდება იმაზეც, რომ გადაცემის პროდიუსერები წყვილის პროექტში დაბრუნებას გეგმავენ. ჯერჯერობით ეს ინფორმაცია არავის დაუდასტურებია, თუმცა სოციალურ ქსელებში იწერება, რომ საკითხი განიხილება და მაყურებელი გადაწყვეტილების შესახებ მალე შეიტყობს. ხოდა ჩვენც ამისი იმედი გვაქვს. იულია აშკარად პროექტის ერთ-ერთი მთავარი ფავორიტი გახლდათ. ოთოს და იულიას წყვილს წარმატებებს ვუსურვებთ. ჩვენ კი გეტყვით, რომ ამ და არა მარტო ამ ჭორებზე სიახლეებს ხშირად შემოგთავაზებთ.